Ես ամբիտ դղես խուչաբատիա պիտապիր էթեշիը կատացեմ այքի մի գուրջյոս մեր ժուրնալիստի նուկ աստեպնած էվալ, դղես սաղոբրոտ ում սոպրիոշի էրդետ խոյլած եմ նիշնոլով պրոբլեմազը շակրիան դիաբետի շեսախեպ զոգատատ Եթե վերտխել շեղախսերոտ մոսախլովաս դավատ էպիս ակտոալովի շեսախեպ, թուրամդելատ նիշնոլովանի պրոբլեմա արիս ես դա միվացոտոտ ինպորմացիա իմ սիախլեիվի շեսախեպ, ռած հասոտքվատ ուծնով երեպաս ավումաղլեպս մոսախլովաս, չույն տես գիտե վերտխան շեղեց դեպիտ, չույն գադացեմ իս մեջ ուպիտրոմ, մոսախլովաս զեմոտաղնիշուլ գիտխոյպ զեմ իմաց ոտոտ ինպորմացիա, դա իմ ակտուալուր սակ իտխսե վիսահուպրուտ, չույն իս տումարիկի գաղխավս, եկիմ ենդոկրինոլոգի Թամար Չադունելի, Թամար Թամար, թավիտեն ռոմ աղգնիշնոտ կիրև էրտխել դա շեղախսանոտ մոսախլովաս, ռա արիս շակրիան դիաբետի դա ռամդինատ միշնոլովանի պրոբլեմա արիս ես։ Շակրիանի դիաբետի դղես նամդուլած ձալիան դիտի պրոբլեմա դա խովլծ լի ուրատ ուպրոտ ուպրո իզրդեպա ստատիստիկ ուրի մոնացեմը բիտա խովլ ատտխութ մեծ ալիցաչի թիտքմիս որմակ դեպա շակրիանի դիաբետիտ դահավատեպուլի պացիենտեպիս ռիցխույ։ Թույթոն ես դահավատեպա շակրիանի դիաբետի ես արիս կրոնիկուլի նյութերապատացուլիս մոշրետ միմ դինարե դահավատեպա ռոմելից խասիատեպա սիսխշի շակրիս տորնիս մոմատեպիտ։ Անու ամ դահավետ էպիստրոս սիսխշի արի շակրիս տոնեմ ոմատեպուլի, ես շել է բային խոսկան պիրոբեպուլի կուչքոշաչիրկուլիս անու պանքրիասիս միեր ինսուրինիս կամուղոպիս տակոյիտապիտ, հան ամշեմ տխոյաշիկուակ համ ինսուլինիտ վերխտեպա շակրիս տոնիս մոծեսրի գրեպա։ Այդքան աղնիշն է տիպի երթի տիպի որեսուր, ամդենի տիպիս արսևոս շակրիան դիաբետի։ Շակրիան դիաբետիս տուարիս մաչոնստարա։ Ձիրիթայդատ խոլազի խշիրատ ուղտեպա տիպի երթի շակրիանի դիաբետի, ասավի արիս տիպի որի շակրիանի դիաբետի դա շետարապիտ խշիրատ արի կեստացի ուրի դիաբետի, անու որսուլթա դիաբետի, արիս կիտև սխա իշույատի տիպի երդի շակրիանի դիաբետիս տրոս կուչքեշա ջիրկուալիպ, անգրիասի վեր գամուղոպս, սակմարիս իրավոդենոպիտ ինսուրլին, սարի դեպիցիտի ինսուրլինիս գամուղոպիս, շեսաբամիսատ վեր խտեպա շակրիս ռեգուլացիադա, չիվուլ էպիս սացգիս հետ ապսեպ է, սակմոտ մալև է խտեպա դահավատեպիս դիագնոստիրեպա դա դրողուլատ իծղեպամ կուրնալովա։ Դորո ինսուլինիս դեպիցիտիս, թույս դամախասիատեպելի սիմպտոմեպի, սակմոտ մկվետրի տիպի երդիս դրոս չիվիլովի սակմոտ մանիպեստիրեպուլի է դա դահավատեպած մարլևրին դեպա։ Դիպի որի շակրիանի դիաբետի ես արիս ամշեմ տխոյվաշի գուակ կուչխոշա ջիրկուլիս միար ապսոլտուրատ համակմաղ ոպիլ է բելի ինսուլինիս պրոդուկցիա, գամոյի գոպա սակմարի սիրահոտենովիտ ինսուլինի, մակրամ պացիենտեպսի մանամդե ակտխոլմ է սիմսուկնիս պրոբլեման ու թերը պատացուրիս թարգովապիտա, շեմտքոմ մետապս է ուգլին դեպատ տիպի օրի։ Ասեմ խշիրի արիս կեստացի ուրի դիաբետից, ես արի գիվ է որսուլթա դիաբետի, որսուլթա դիաբետի լինդեպա որսուլովիս պերիոտչի, սաճիրոյպս որսուլովիս պերիոտչի ինտենսի ուր կուրնալովաս, մետուալ ուրելովաս դիետի ստացուաստա, շոբյորովի շեմտքոմ պերիոտչի ու
გასაგებია. აი თამარ თქვენ ახლა ახსენეთ სამივე ტიპი ახსენეთ და კიდევ არსებობს სხვა ტიპებიც როგორც აღნიშნეთ და ძირითადად აი გამომწვევი მიზეზი რა შეიძლება ჩაითვალოს ბევრი სხვადასხვა ვისაც უკვე აქვს შაქრიანი დიაბეტი სხვადასხვა მოსაზრებები არის და ძირითადი მიზეზი რა შეიძლება გახდეს და რა სასახელებენ რა არის გამომწვევი მიზეზი შაქრიანი დიაბეტის ესეთი გახშირების მიზეზი ძირითადად არის არასწორი ცხოვრების წესი დღევანდელი რეალობა და საუკუნის პრობლემა იმიტომ რომ ძირითადად ვართ არაჯანსაღყვეფაზე, არასაკმარისი, ანუ ძალიან ნაკლები არის ფიზიკური აქტივობა, არასრულფასოვანი ძილის რეჟიმი და არასასურველი, ანუ რაციონის ნახშირწყლოვანი საკვები დატვირთვა. ხშირად არის მიზეზი ჭარბი რაოდენობით ტკბილის მიღება, საფუარის შემცველი ურფუნთუშეულის ჭარბი რაოდენობით მიღება, ტკბილი გაზიანი სასმელები, ანუ გლუკოზის შემცველი პროდუქტების ჭარბი რაოდენობით მოხმარება. ხშირი სუსტნაობაც ერთ-ერთი რისკ ფაქტორია, იმიტომ რომ ეს რაც ახლა ჩვენ თქვით, კვებითი ქცევის დარღვევები, საერთო ჯამში გვაძლევს ჯერ სიმსუქნეს და სიმსუქნიდან გამომდინარე რისკი იზრდება შაქრიანი დიაბეტის გამოვლენის. ზოგადად დიაბეტის როგორც ანუ რა არის მაპროვოცირებელი ფაქტორი? ხო, ერთ-ერთი ფაქტორი არის სიმსუქნე, ჭარბი წონა, იმიტომ რომ სიმსუქნის დროს ირღვევა ნივთიერებათა ცვლა და ნივთიერებათა ცვლის დარღვევას შემდგომ ეტაპზე უკვე ახლავს ხოლმე თან შაქრის დონის მომატება. სტრესი ასევე ერთ-ერთი მაპროვოცირებელი ფაქტორი, ხელშემწყობი რომ განვითარდეს, გამოვლინდეს დაავადება არის სტრესი. აი განსაკუთრებით ტიპი 1 დიაბეტის შემთხვევაში, იმიტომ რომ ტიპი 1 როგორც გითხარით, ეს არის ინსულინ დამოკიდებული შაქრიანი დიაბეტი, რომელიც ხშირად ბავშვთა ასაკში დიაგნოსტირდება და არიან პაციენტები, რომ ძაღლმა შეაშინა და ამ სტრესის ფონზე შაქრიანი დიაბეტი გამოვლინდა. ან სხვა რაიმე ასევე ინფექციური დაავადებების გადატანა. დღეს COVID პანდემიის პირობებში საკმაოდ გაიზარდა შაქრიანი დიაბეტის როგორც ტიპი 1-ის, ასევე ტიპი 2-ის შემთხვევები, იმიტომ რომ აუტოიმუნური დაავადება არის ტიპი 1 და COVID გადატანილ პაციენტებში აუტოიმუნური პროცესები საკმაოდ აქტიურდება. გაიზარდა არა მხოლოდ დიაბეტის, ასევე სხვა დაავადებების რიცხვიც და დაავადება სამწუხაროდ უფრო და უფრო გაზრდილია, ხოლო ტიპი 2 ეს უფრო ნივთიერებათა ცვლის მოშლით მიმდინარე დაავადება და სიმსუქნე, არასწორი კვება, უძილობა, ესეთი ფაქტორები ამ დაავადებას ახშირებს. გასაგებია, სიმსუქნეზე თქვით და ნუ ხა შეიძლება ძალიან ბევრმა ჩათვაროს, რომ ვისაც თქვა შედარებით წონა აქვს ნაკლები, ამ შემთხვევაში არ იყოს. აი ამ ხრივ აი როგორ შეიძლება, იმიტომ რომ არიდებენ ხოლმე თავს, მაგრამ შემთხვევები თუ გაქვთ ამ ხრივ, აი წონის თვალსაზრისთან ეს ხომ არ ნიშნავს, რომ ყველას ვისაც ჭარბი წონა აქვს, შეიძლება ქონდეს შაქრიანი დიაბეტი ან რისკ ქვეშ იყოს. ყველას ვისაც სიმსუქნე აქვს, სიმსუქნე, ანუ როცა სხეულის მასის ინდექსი არის 30-ზე მაღალი, სიმსუქნის შემთხვევაში ნებისმიერ ადამიანს აქვს რისკი უბრალოდ. ეს იმას ნამდვილად არნიშნავს, რომ ყველას გამოუვლინდება, ნამდვილად არასაბედნიერო, უბრალოდ გაზრდილია რისკი. რისკის არსებობას ხელი თუ არ შეუწყო გარშემო ფაქტორებმა, რომ სტრესი თუ არ იქნება, არასწორი კვება, თუ გავზრდით ფიზიკურ აქტივობას და ვეცდებით, რომ ვიცხოვროთ ჯანსაღად, უბრალოდ ის, რომ სიმსუქნე აქვს, შეიძლება არ გახდეს მიზეზი შაქრიანი დიაბეტის გამოვლენის. თუმცა ყველაფრის პრევენცია ჯობია ადრეულ ეტაპზე და თუ ადამიანს აქვს სიმსუქნე, რა თქმა უნდა, რეკომენდირებულია, რომ სანამ რაიმე დაავადება იჩენს თავს, ადრეულ ეტაპზევე მოხდეს ჭარბი წონის დაკლება. თამარ, თქვენ ასე თუ ისე ისაუბრეთ სიმპტომებთან დაკავშირებით, მაგრამ აი პირველი სიმპტომი რა არის, რასაც შეიძლება მივაქციოთ ყურადღება და აი მივიდეთ ექიმთან, აი რამ შეიძლება გამოიწვიოს, აი ის რომ გავამახვილოთ ყურადღება და არ გამოგვეპაროს? შაქრიანი დიაბეტის სიმპტომები, ჩივილები, ანუ რასაც ძირითადად აღნიშნავენ ხოლმე პაციენტები, ეს არის გაძლიერებული წყურვილის შეგრძნება. ან მაგალითად ერთი ჭიქა წყლის დალევის შემდეგ მაინც აქვთ წყურვილის შეგრძნება და უფრო მეტი რაოდენობით, ჭარბი რაოდენობით იღებენ წყალს. წყურვილის გაძლიერებასთან ერთად გვაქვს რა თქმა უნდა პირის სიმშრალეც, ანუ მოთხოვნილება არის გაზრდილი სითხის მიღების. შესაბამისად გაზრდილია დიურეზი, ანუ ხშირად ხდება ღამით შარძე გასვლა, საერთო სისუსტე, გამოხატული სისუსტე, დაღლილობა ფეხებში, სიმძიმის შეგრძნება, გვაქვს მაღალი შაქრის ფონზე, ანუ როცა ახლა თავიდან ხდება დიაბეტის გამოვლენა, წონის მკვეთრი კლებაც, რომელიც არ უკავშირდება დიეტის დაცვას, ანუ უმიზეზო წონის კლება აღინიშნება ხოლმე.
ასევე ცნობიერება იცვლება, შედარებით უფრო დაბინდული შეიძლება იყოს და დაღლილობის აი მკვეთრად გამოხატული სისუსტის ჩივილები არის ახლად გამოვლენილი დიაბეტის დროს. თუმცა ესე ხა ჩვენ ჩამოვთვალეთ ისეთი სიმპტომები, რომელიც საკმაოდ შესამჩნევია ნებისმიერი ადამიანის მიერ. თუმცა არის შემთხვევები არც თუ იშვიათად, როცა შემთხვევითაც ხდება ხოლმე შაქრიანი დიაბეტის გამოვლენა. Მაგალითად, რაიმე ოპერაციის გამო მიმართავს ქირურგს პაციენტი და წინასაოპერაციო კვლევებში აღმოჩნდება მაღალი შაქარი. ან ვთქვათ, ფეხზე თითი დაუჩირკდა, გაუღიზიანდა, ან რაღაცა ესეთი შემთხვევითი მიმართვიანობითაც საკმაოდ ხშირია და ეს არის ამ დაავადების ერთ-ერთი ვერაგი და ცუდი მხარე, იმიტომ რომ ახასიათებს წლების განმავლობაში, თვეების განმავლობაში შეიძლება ისე მიმდინარეობდეს, რომ პაციენტისთვის მკვეთრად გამოხატული ჩივილები არ იყოს და არ იყოს ეს შესამჩნევი. ამიტომ რეკომენდირებულია, რომ ხაში ერთხელ შეიძლება რომ გადავამოწმოთ, აი პრევენციის თვალსაზრისით რა ანალიზები უნდა ჩავიტაროთ და დიაგნოსტიკა როგორ ხდება, რადგან თლაისე სანამ არ მიდიან ადამიანები ბოლო წვეთამდე არ მიმართავენ ხოლმე ექიმებს სამწუხაროდ, ასე არის საქართველოში და აი რეკომენდაცია რამდენ თქვა წელიწადში ერთხელ და რა ანალიზებია საჭირო, დიაგნოსტიკაც როგორ ხდება, ამაზეც რომ ვისაუბროთ. კი ბატონო, ზოგადად შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზა დასტურებს სისხლ შაქრის ანალიზი, დამატებითი კვლევებით სტარდება ხოლმე თუ პირველადად ვავლენთ, რომ სისხლში შაქრის დონე მაღალია, შემდგომ უნდა ჩატარდეს ენდოკრინოლოგის კონსულტაცია და შესაბამისი კვლევები, გლიკოზირებული ჰემოგლობინი, რომელიც გვიჩვენებს, რომ ბოლო 3 თვის განმავლობაში შაქრის დონე დაახლოებით რამდენია. და სხვა ანალიზები, თირკმის გამოკვლევა, ლიპიდური სპექტრი, პროთრომბინი, ანუ ზოგადი მდგომარეობა უნდა შეფასდეს, როცა ხდება დაავადების დიაგნოსტიკა, ანუ დადგენა. დიაგნოზა დასტურებს თუ შაქრის დონე სისხლში აღემატება 200 მილიგრამ დეცილიტრს და ასევე პაციენტს აღენიშნება ეს აღნიშნული ჩივილები. რა შეიძლება, როდის უნდა მიმართოთ ექიმს? ძალიან კარგი შეკითხვაა და როგორც თქვენ თქვით, ძირითადად ხდება ხოლმე ექიმთან მომართვიანობა მაშინ, როცა ადამიანს ძალიან მანიფესტირებული აქვს დაავადება და უკვე საკმაოდ არის გამოხატული არამხოლოდ დაავადება, არამედ მისი გართულებებიც. ექიმს უნდა მიმართოთ ზოგადად ყველა ჯანმრთელმა ადამიანმა 6 თვეში ერთხელ და უნდა მიმართოთ პირველად ჯანდაცვას, ეს არის ამისთვის არსებობს შესაბამისი კლინიკები, ყველას ყავს ოჯახის ექიმი, თუნდაც საყოველთაო დასხვებით ყველას ყავს ოჯახის ექიმი და გეგმიური პროფილაქტიკური ანალიზები ყველა ადამიანმა ნებისმიერ ასაკში უნდა ჩაიტაროს ნებისმიერმა ზრდასრულმა ადამიანმა. 6 თვეში ერთხელ თუ არა, წელიწადში ერთხელ მაინც გლუკოზის ანალიზი, განსაკუთრებით თუ გენეტიკა დატვირთულია და რომელიმე მშობელს ან ბებია-ბაბუას ვინმეს თუ ქონდა შაქრიანი დიაბეტი, ასეთ შემთხვევაშიც მეტი სიფრთხილე გუმართებს და რა თქმა უნდა იყოს რეგულარული პროფილაქტიკური კვლევები ჩატარებული. სანამ რაიმე დაავადება გამოვლინდება, არსებობს პრევენციული ღონისძიებები და გეგმიური პროფილაქტიკური კვლევებით ეს შესაძლებელია. რამდენად ამცირებს აი ეს ასე ვთქვათ გავრცელებას? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ სანამ შაქრიანი დიაბეტი გამოვლინდება, მანამდე არის პრედიაბეტი, ანუ შაქრიანი დიაბეტის წინა მდგომარეობა. და თუ პრედიაბეტის დონეზე ხდება დაავადების დიაგნოსტირება, ეს არ არის ჯერ შაქრიანი დიაბეტი, ეს არის სხვა შაქრიანი დიაბეტის წინა მდგომარეობა, როცა ნორმასა და შაქრიან დიაბეტს შორის არის ადამიანი. პრედიაბეტის პერიოდში შეიძლება იყოს როგორც შაქრის დონის მომატება უზმოზე, მაგრამ ჭამის შემდგომ ორ საათში იყოს ნორმალური და არსებობს ისეთი ფორმა, როდესაც უზმოზე ნორმა აქვს ადამიანს შაქარი, მაგრამ ჭამის შემდეგ ორ საათში არის მაღალი. ანუ ეს ორივე შაქრის სულის დარღვევა მიეკუთვნება პრედიაბეტს. თუ პრედიაბეტის დონეზე აღმოაჩენს პაციენტი, რომ აქვს შაქრის სულის დარღვევა, ეს იქნება ან უზმოდ დარღვეული, უზმოდ მომატებული, ან კვებიდან 2 საათში მომატებული შაქარი, ასეთ ეტაპზე კვლევის მკურნალობის დაწყება, დიეტის დაცვა შესაძლებელს ხდის, რომ პრედიაბეტიდან გადავიდეს პაციენტი ნორმალურ მდგომარეობაში და თავიდან ავიცილოთ შაქრიანი დიაბეტის გამოვლენა. არსებობს ასევე, შეიძლება იყოს ინსულინ რეზისტენტობა მაგალითად, რაც სიმსუქნის მქონე ადამიანებს ძალიან ხშირად აქვს, რომ მეტაბოლიზმია დარღვეული, შეიძლება ცალკე შაქრის ანალიზი ნორმა იყოს, ინსულინის ანალიზი ნორმა იყოს, მაგრამ მათ შორის იყოს თანაფარდობა დარღვეული, რასაც ჰომა ინდექსი ეწოდება, ინსულინ რეზისტენტობას ითვლის ეს
მაჩვენებელი და თუ არის დარღვეული ინსულინ რეზისტენტობა და არის მაღალი, ამ შემთხვევაში ესეც ითვლება შაქრიანი დიაბეტის წინა დაავადებად და ესეც საჭიროებს როგორც დიეტის დაცვას, ასევე მედიკამენტურ კურნალობას. ორივეს. დიეტასაც და კურნალობას მინდა შევეხო, სწორედ აი აქ თქვენ თქვით, რა ტიპის მკურნალობა უკვე როცა დადგინდება ან პერიოდის წინა პერიოდში როგორ ხდება მკურნალობა მედიკამენტურად თუ აი რა პერიოდი უნდა გაიაროს უკვე რომ კურნალობის სქემას განსაზღვრავს თუ რომელი ტიპის დიაბეტი აქვს პაციენტს. Თუ არის ტიპი 1 შაქრიანი დიაბეტი, ინსულინ დამოკიდებული შაქრიანი დიაბეტი, ანუ რომელიც ახალგაზრდა ასაკში ვლინდება ხოლმე, ასეთ შემთხვევაში გვაქვს ინსულინის დეფიციტი და მკურნალობა არის მხოლოდ ინსულინოთერაპია. ანუ ასეთ შემთხვევაში პაციენტს აუცილებლად სჭირდება ინსულინის ინექციების გაკეთება და შესაბამისად ასეთია მისი მკურნალობა დიეტასთან ერთად. Თუ დადგინდება ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი, ეს გახლავთ ინსულინ დამოუკიდებელი შაქრიანი დიაბეტი, რომელიც შედარებით უფრო ზრდასრულ ასაკში ვლინდება ხოლმე, სამწუხაროდ არათუ გახშირდა დიაბეტის შემთხვევები, ასევე გაახალგაზრდავდა კიდევაც, აი ტიპი 2 დიაბეტი, რომელიც აქამდე იყო ესე რომ 40-50 წლის ზემოთ ასაკში უდგინდებოდათ პაციენტებს, ეხლა ძალიან გახშირდა და გაახალგაზრდავდა 35-36-12 წლის პაციენტები უკვე დადგენილი შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ით მოგმართავენ და ასეთ შემთხვევაში არის მხოლოდ ტაბლეტოთერაპია და დიეტოთერაპია. Ანუ ტიპი 2-ის დროს მედიკამენტები, ჩვეულებრივი ტაბლეტებით ხდება მკურნალობის დაწყება დიეტასთან ერთად. თუმცა ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი გარკვეული პერიოდის შემდეგ, წლების შემდეგ, ანუ როცა გადის საკმაო ხანი, შეიძლება გახდეს საჭიროება ამ შემთხვევაშიც ინსულინოთერაპიის დაწყების, რასაც თავისი მდგომარეობის მიხედვით გადაწყვეტავს ეგემი ენდოკრინოლოგი. გესტაციური დიაბეტის შემთხვევაშიც მკურნალობა არის მხოლოდ ორსულობის პერიოდში. გასაგებია. აი და კიდევ რაღაც მკითხეთ. აი მინდა კიდევ ხაზი გავუსვათ ისეთ რაც რისკ ჯგუფები ვინ არიან და რამდენად არის გენეტიკური დაავადება, რადგან აი ხშირად გვსმენია რომ აი ან მშობელს აქვს თქვენს გავუსვით ხაზი და აი ამასთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ რამდენად შეიძლება რომ გენეტიკურად შვილი იყოს რისკ ფაქტორი და კიდევ ვინ შედიან ასე თქვა რისკ ჯგუფებში. რისკ ჯგუფებში ზოგადად რისკ ჯგუფი, ანუ ეს ნიშნავს იმას რომ პაციენტს აქვს რისკი გარკვეული დაავადების გამოვლენის. გენეტიკურ წინასწარ განწყობას აქვს ძალიან დიდი გავლენა ამ შემთხვევაში და ზოგადად ამ თემას ძალიან ხშირად ვერ იგებენ ხოლმე სწორად რას ნიშნავს გენეტიკური წინასწარ განწყობა. ხშირად რომ ვეკითხები პაციენტს რომ ხო არ ქონდა დედას დიაბეტი, მამას, ბებიას, ბაბუას, გარკვეული თავის დამშვიდების პრინციპით მეუბნებიან ხოლმე რომ კი ქონდა, მაგრამ შეძენილი, მერე დაემართა. Ну, ეს არ არის, რა თქმა უნდა, იმის მანიშნებელი, რომ ჩვენ არ გქონდეს რისკი. Თუ დედას, მამას, ბებიას, ბაბუას ნებისმიერ ახლო რიგის ნათესავს თუ ქონდა შაქრიანი დიაბეტი, ნებისმიერ ასაკში გამოვლენილი, მიუხედავად იმისა, რომ მისი შვილი უკვე დაბადებულია და მამას მერე გამოუვლინდა შაქრიანი დიაბეტი, ეს მის თითოეულ ნებისმიერ შვილს უზრდის რისკს. ამ დაავადების გამოვლენის რისკს, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ აუცილებლად მის შვილებს და შვილიშვილებს დიაბეტი გამოუვლინდება. რისკ ჯგუფი წარმოადგენს სწორედ იმას, რომ ნებისმიერ ნათესავს თუ ქონდა შაქრიანი დიაბეტი, მათ შთამომავლობას გაზრდილი აქვს რისკი ამ დაავადების გამოვლენის. ასევე რისკ ჯგუფში შედის ყველა ადამიანი, რომელსაც აქვს სიმსუქნე, ჭარბი წონა, აქვს პრედიაბეტი, აქვს ინსულინ რეზისტენტობა, ანუ დარღვევები შაქრის ცვლის. Стресси, арасцори, араჯანსაღიკვეობა, უძილობა ხშირად, ესეთი ფაქტორები გვიზრდის რისკებს. კი ბატონო. თამარ, აი რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს დაგვიანებულმა მკურნალობამ? თქვენ მკურნალობაზე საუბრობდით და ძალიან ხშირად გვიან მიმართავენ ხოლმე ექიმს. გართულება ბოლო, ასე თქვათ, რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში? შაქრიანი დიაბეტის გართულებები არის ძალიან მრავალმხრივი, ყველა ორგანოს და ყველა სისტემაზე სამწუხაროდ ძალიან ცუდად მოქმედებს. მაღალი გლუკოზის დონე სისხლში, ანუ სისხლში შაქრის დონის მომატება
როცა აქვს ადამიანს შაქრიანი დიაბეტი, მერე უკვე ცოტა ჩივილები წაშლილი არის ხოლმე და 5 წელია როცა ავადაა დიაბეტით, 10 წელია ავადაა დიაბეტით, დიდად აღარ უჩივიან, რომ პირი უშრება, წყალს ბევრს სვამს, იმიტომ რომ მისი ორგანიზმი ასე თუ ისე უკვე დროთა განმავლობაში ამ ხშირ ჰიპერგლიკემიას სამწუხაროდ თუ არ ხდება თავიდანვე დაავადების კარგი მკურნალობა, სამწუხაროდ ეჩვევა და მერე უკვე ესეთი გამოხატული ჩივილები აღარ აქვთ და შესაბამისად ჩივილი რო არა აქ ადამიანს სამწუხაროდ თვლის ხოლმე, რომ ესე იგი კარგათაც არის. იმისათვის, რომ არ გქონდეს არანაირი გართულება, ამისთვის აუცილებელი არის გლუკოზის რეგულარული მონიტორინგი, სახლში შაქრის გაზომვა, ჩვეულებრივი გლუკომეტრი, რაც ყველასთვის ხელმისაწვდომია, უნდა იქონიოს ყველა დიაბეტიანმა ადამიანმა და აკონტროლოს გლუკოზის დონე სისხლში, უზმოზე და კვებიდან 2 საათში. უნდა იყოს შაქრის დონე სისხლში უზმოზე 100-ზე ნაკლები, 60-დან 100-მდე და ჭამის შემდგომ 2 საათში უნდა იყოს 140-ზე ნაკლები. ანუ მეორე ერთეულებში რო ვთქვათ, უზმოდ ნორმა არის 3.3-დან 5.5-მდე და კვებიდან 2 საათში არის ნაკლები 7.8 მილიმოლი ლიტრზე. თუ არ არის ესეთი მაჩვენებლები, ეს ნიშნავს, რომ სისხლში შაქრის დონე მაღალია და მაღალი შაქრის დონე აზიანებს სისხლძარღვებს, ნერვულ ბოჭკოებს, თავის ტვინს, ქვემო კიდურებს, გულს, ანუ თირკმელებს. ძალიან ხშირად არის, რომ მხედველობის დაქვეითებით არის პაციენტი გართულება, არის თირკმლის დაზიანებები, არის გულის დაზიანებები, სისხლძარღვოვანი პათოლოგიები, ხშირად არის, რომ გრძნობელობა ქვეითდება, ფეხების თითების დაბუჟება, სიცივის შეგრძნება, ხანი უცხელდებათ ფეხები, ხანი იყინებათ, ანუ ნეიროპათიული ჩივილები და ანგიოპათიური ჩივილები, ნერვული და სისხლძარღვოვანი დაზიანებები, როცა გვაქვს ხოლმე მაღალი შაქრის ფონზე. ამის ახსნა ძალიან ბევრ პაციენტთან გვიწევს, იმიტომ რომ თვლიან ხოლმე, რომ გარეგნულად რაღაც კრემის წასმა მოუგვარებს იმ ფეხების პრობლემას თუ ასე შემდეგ. ძირეული დაავადება და ძირითადი პრობლემა არის შაქრიანი დიაბეტი. თუ არ მოხდა შაქრიანი დიაბეტის კარგი მკურნალობა, ესე ცალცალკე სხვადასხვა სისტემებთან წამლების დანიშნვით არ მოხდება მისი მდგომარეობის გაუმჯობესება. რა თქმა უნდა, ჭირდება თვალის ექიმის კონსულტაცია, კარდიოლოგის კონსულტაცია, ნეფროლოგის, ანგიოლოგის, ნევროლოგის, მაგრამ აუცილებლად ეს უნდა იყოს ყველაფერი ერთობლივად და შაქარიც უნდა ქონდეს ნორმაში. თუ შაქრის დონე არ იქნება ნორმაში, ცალკეული სისტემების მკურნალობა შედეგს დიდად ვერ გამოიღებს. გასაგებია. თამარა, ეთერის ბოლოს მინდა საკმაოდ საინტერესო რჩევები მიეცით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, მაგრამ კიდევ ერთხელ რა რეკომენდაცია და რჩევას მისცემი და არის თუ არა საბოლოოდ განკურნებადი შაქრიანი დიაბეტი? ეს კითხვა აქვს ძალიან ბევრს, როცა იგებენ პირველად, რომ აქვთ აი თქვა დიაბეტი ან რაღაც ცვლილება, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, აი გადაცემის მსვლელობის დროს, ამაზე რომ ვისაუბროთ და შევაჯამოთ რეკომენდაციებით, რჩევებით, ეს იქნება კვების რაციონი თუ თუნდაც მედიკამენტურ თვალსაზრისით. კი ბატონო, ზოგადად შაქრიანი დიაბეტი, ეს არის ქრონიკული დაავადება, რასაც ჭირდება რა თქმა უნდა დიეტის დაცვა. დიეტაში მე გულისხმობ სწორ კვებას. შაქრიანი დიაბეტის დროს კვებითი რეკომენდაციები, რაც გვაქვს პაციენტთან, რომ არ უნდა მიიღოს შაქარი და შაქრის შემცველი პროდუქტები, არ არის რეკომენდირებული თეთრი ფქვილის ნაწარმის მოხმარება და რეკომენდირებული ასევე კვება დღეში 4-ჯერ, მაქსიმუმ 5-ჯერ ხშირად და 6-4 საათიანი ინტერვალებით. არასწორია, როცა დღეში 2-ჯერ ჭამს ადამიანი, დიდი შუალედია, აი მაგალითად დილით არ საუზმობს, შუადღით არაფერს არ მიირთმევს და საღამოს იწყებს საკვების მიღებას. ესეთი არასწორი კვების რეჟიმი არ ითვლება სასურველად შაქრიანი დიაბეტის შემთხვევაში. ეს როგორც ახშირებს დიაბეტის გამოვლენას, ასევე მიმდინარეობასაც აუარესებს. ჩვენი რეკომენდაცია დიაბეტის დროს არის ხოლმე, რა თქმა უნდა, დიეტის დაცვა. ნებისმიერი ტიპის დიაბეტს ეხება, რომ აუცილებლად უნდა იცავდეს პაციენტი დიეტას. ტიპი 1-ის შემთხვევაში ემატება ინსულინოთერაპია, ტიპი 2-ის შემთხვევაში აუცილებლად მედიკამენტური მკურნალობა. როცა ტიპი 2 დიაბეტის დიაგნოსტიკა ხდება ხოლმე, ეს არის ხშირ შემთხვევაში რამდენიმე თვის ან წლის დაავადება უკვე, რომელიც მიმდინარეობდა და გამოვლინდა რამდენიმე თვის ან წლის შემდეგ და უკვე გამოვლენისთანავე გვჭირდება ხოლმე სხვა დამატებითი პრეპარატების დახმარება, რომ თუ რაიმე დაზიანება იყოს, სისხლძარღვოვანი იქნება ნერვული ბოჭკოები თუ თვალის მხრივ ან თირკმლის მხრივ დაზიანებები, ხშირად გვჭირდება ხოლმე კომპლექსურად ამ ყველაფრის მოგვარება.
თუმცა თავიდანვე როცა ყველაფერს დროულად მოვაწესრიგებთ, მერე უკვე რჩება პაციენტი მხოლოდ შაქრის მარეგულირებელ მედიკამენტებზე. Rekomendaciebshi, chemi rekomendatsia nebismier shakrian diabetis mkone patsientistvis ikneba is ro autsilebeli ari regularuli shakris kontroli, miukhedavad imisa patsients aks tu ara ra imisakhis chivili, tavs kargat rom gznobdes, autsilebeli aris ro shakris kontroli moxtes uzmoze da shemdgom ukve sauzmis shemde gorsaatchi. Aseve rekomendirebulia ro vakhshmis tsin da vakhshmis shemde gorsaatchi periodulat gavzomot shakari ro vnakhot dghis ganmavlobashi რამდენია რეგულარული გეგმიური კვლევების ჩატარება ნებისმიერ დიაბეტის მქონე ადამიანს სჭირდება რა თქმა უნდა ლიპიდური სპექტრის შეფასება რო ქოლესტერინი როგორ არის სისხლში იმიტომ რომ შაქრიანი დიაბეტის დროს როცა შაქარი მაღალია სისხლში ამას ხშირად თანახლავს ხოლმე ლიპიდური სპექტრის ანუ ქოლესტერინის მომატება და ეს კიდე დამატებითი პრობლემების მიზეზია და ამიტომ ერთობლივად ყველაფერი უნდა იყოს მოწესრიგებული დიეტის დაცვა ეს არის ნომერ პირველი წამალი როგორც საპრევენციო ასევე სამკურნალო და ფიზიკური აქტივობის გაზრდა შეძლებს და გვარად ზომიერი ფიზიკური აქტივობა უბრალოდ ფეხით სიარულიც კი ეს არის ძალიან დიდი ერთ-ერთი წამალი ერთი საათი ფეხით სიარული რეკომენდირებული არის ერთიანად გადაგულოთ ერთ საათიანი ფეხით სიარული კვირაში 3 დღე 5 დღე არის ძალიან კარგი და მკვეთრად აუმჯობესებს დაავადების მიმდინარეობას. აი ბოლოს მინდა ეს მნიშვნელოვანი კითხვა ხდება თუ არა განკურნება საბოლოოდ? განკურნება სამწუხარო და ვერ ხდება, ეს არის ქრონიკული დაავადება, თუმცა ჩატარებულია კვლევები ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანისთვის ნებისმიერი დაავადება, როცა ვიგებთ, რომ ეს ქრონიკულია, იწვევს საკმაოდ სერიოზულ სტრესს, რომ მუდმივად უნდა დავლიო წამალი, მთელი ცხოვრება უნდა ვიყო დიეტაზე, რა თქმა უნდა, ეს სტრესია ნებისმიერი ადამიანისთვის. თუმცა რომ შევადაროთ ჩვენ აი ამ კვლევის ფარგლებში ჩატარდა კვლევა, სადაც მონაწილეობას იღებდნენ დიაბეტიანი პაციენტები და არადიაბეტიანი ადამიანები. დიაბეტიანი ადამიანები, რომლებიც სვამდნენ წამალს, ჰქონდათ შაქრის დონე ნორმაში, კარგად იყო მათი დაავადება კომპენსირებული, მათი ცხოვრების ხარისხი იყო გაცილებით უკეთესი და ხანგრძლივობაც იყო უკეთესი არადიაბეტიანებისგან განსხვავებით, იმიტომ რომ თვითონ ამ დაავადების მკურნალობა დგას ჯანსაღ ცხოვრების წესზე. შესაბამისად, ჯანსაღი ცხოვრების წესით, როგორც ცხოვრების ხარისხს ვაუმჯობესებთ, ასევე დაავადებების გართულებას ვიცილებთ თავიდან. აუცილებელი არის მედიკამენტის მიღება, დიეტის დაცვა, ფიზიკური აქტივობის გაზრდა, თამბაქოზე უარის თქმა და შესაბამისად არა უშავს 1-2 ტაბლეტი თუ დავლიეთ დღის განმავლობაში, სამაგიეროდ ვიქნებით ჯანმრთელად. გასაგები. კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ, რომ ჩაერთეთ ჩვენთან გადაცემაში და ასეთ მნიშვნელოვან და აქტუალურ პრობლემაზე ვსაუბრობთ და კიდევ ერთხელ მოგვეცა საშუალება, რომ მოსახლეობას მივაწოდეთ ინფორმაცია შაქრიანი დიაბეტის შესახებ. ვსაუბრობთ ჩვენ დღევანდელ გადაცემაში, თუ რა არის გამომწვევი მიზეზები, რა არის ასე ვთქვათ, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა, როდის უნდა მიმართოთ ექიმს. მადლობა კიდევ ერთხელ ამ საინტერესო რჩევებისთვის, დაგემშვიდობები და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა, ნახვამდის. ნახვამდის, ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.